გაზაფხული ყველაზე რთული პერიოდია იმ ადამიანებისათვის, ვისაც ალერგია აწუხებთ და ვისაც შეიძლება არ აწუხებთ აქამდე, მაგრამ ნებისმიერ ასაკში შეიძლება დაიწყოს. ვინ არა, თუ არა ბიძინა კულუმბეგოვი უნდა მოვიწვიოთ ახლა სტუდიაში, რომელიც მოგვიყვება, როგორ უნდა დავიცვათ და როგორ უნდა ვებრძოლოთ ალერგიას და ასევე ძალიან საინტერესოა, რამე კავშირი ჰქონდეს თუ არა კორონავირუს ბიძინა გამარჯობა. ბიძინა და თქვათ ეხლა ჩვენი ტრადიციული ფრაზა რომ ძალიან გვიხარია რომ მოხდი. მე ძალიან იმიტომ მართლა ძალიან გულწრფელები ვართ ხოლმე, როცა სტუმრად ხარ გვიხარია და ეს ის დროა ხოლმე, როდესაც ჩვენ შეგვიძლია მოვეშვათ და დავისვათ. სვენოთ, იმიტომ რომ ვიცით რომ შენ მაგრამ ალერგია არის სვენებს. ალერგია არის სვენებს, ალერგია ამიტომ უნდა ვისაუბროთ. მოდი სანამ დავიწყებდეთ საუბარს, მანამდე მინდა კითხო კორონა და ალერგია, COVID-19 და ალერგია თუ შეიძლება რამე კავშირში იყოს ერთმანეთთან და მაპროვოცირებელი ან საერთო მახასიათებლები კონდეს, რომ გაგიჭირდეს ადამიანს იდენტიფიცირება. საერთოდ რესპირაციული დაავადებები და ალერგია ძალიან მსგავსი კლინიკური სიმპტომატიკით მიდის, შეიძლება ასე ითქვას, ამიტომ მათი ზუსტი დეფინიციური, ასე ვთქვათ, გარჩევა მარტო კლინიკური სიმპტომებზე დაყრდნობით ძალიან რთულია ზოგადად მედიცინაში. ეხლა ჩვენ თუ ავიღებთ, ვთქვათ, რა შეიძლება იყოს ეს, ასე ვთქვათ, სახასიათო შტრიხები ამა თუ იმ მოვლენისთვის, ვთქვათ, ერთის მხრივ კორონასთვის და მეორეს მხრივ ალერგიისთვის, ალბათ ესე ჯობია, რომ ვთქვათ, ჩამოვთვალოთ ის ძირითადი სიმპტომები, რაც გამოარჩევთ მათ. ეხლა კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ ხაზგასმით, რომ აი კორონასთვის დამახასიათებელ სიმპტომებს შორის დასაწყის ეტაპში თუ იყო სტანდარტული სიმპტომები, მაინც იყო ხველა და მსგავსი ტემპერატურა და ზოგადი საერთო სისუსტე ახასიათებს ძალიან. აი ბოლო პერიოდში ბევრმა ქვეყანამ, ვთქვათ, იგივე ბრიტანეთმა და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ძირითად სიმპტომებს შორის დაამატა ყნოსვისა და გემოვნების შეცვლა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ახლა ბუნებრივია ჩდება ლოგიკური კითხვა, რომ მსგავსი რამ რა სხვა გავაცივებების დროსაც მქონია, მე მეტყვის მხოლმე ხანდახან პაციენტიან, უბრალოდ ვთქვათ, მეგობრების წრეში, რომ რა ნებისმიერ ინფექციამ არ ეცის გემოვნების და აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ერთი ნიუანსი, რომ სწორედ კორონავირუსისთვის დამახასიათებელია მსგავსი ყნოსვისა და გემოვნების შეცვლა, როცა სურდო არა გაქვს. ანუ თითქოს ცხვირი არ გაგეჭედა, გამონადენი არ გაქვს, იმიტომ ცხვირის გაჭედვა ძალიან დამახასიათებელი კორონასთვის არ არის. ამიტომ თუ მსგავსი სიმპტომები, აი სწორედ ამ ამოცნობის ნიშნებით, მაგრამ მაინც უნდა ვთქვათ, რომ ნებისმიერი ახალი ინფექცია, რომელიც ჩნდება საზოგადოებაში და პოპულაციაში, მისი დეფინიტიური, ანუ საბოლოო დიაგნოზი მაინც ანალიზით ისმევა. რა თქმა უნდა, ესე შენ ვერ მიხვდები სახში. ესე ვერ მიხვდები. ალბათ ბიძინა ტემპერატურაც ამ დროს აბნევს ხო ექიმს, ეხლა თუ 37 და 1 მაქვს, თქვათ, სიცხე, რომელიც შეიძლება იყოს კორონასთვის დამახასიათებელი სიმპტომით და შეიძლება ალერგიული ფონიც იყოს, აი ესეც ალბათ რთულად გასარჩევია. რა თქმა უნდა, მაგრამ აი ალერგიასაც რო გადავწყვეტ ეხლა ამ კონტექსტიდან, ალერგიის წამყვანი სიმპტომები მაინც არის სურდო, რაც კორონასთვის ნაკლებია დამახასიათებელი. მაგრამ ყველას რა სურდა? ხო, აი ხა ყველაზეც მივიდეთ. რომელიც იქითაც იწევს კორონას. კი ბატონო, იწევს რა თქმა უნდა. ასევე ალერგიისთვის დამახასიათებელი არის, ვთქვათ, ამ შემთხვევაში სურდოსთან ერთად სემინება მრავლობითი. ხო, ალერგიული ადამიანი განსაკუთრებით სეზონური αλერგიის დროს ჩვენ ამას ვეძახით პაროქსიზმი, სემინების ნიშნავს, რომ ვერ ითვლის ხანდახან დესაც მომხედა ასე რომ დღესაც გათენდა სულად სემინება. ხო, უკვე დაიწოწონა საგრინიოროში. აი, აქაც მაქვს მოკალათებული ჩუმად, ხვილსახოცი, ქაღალდის ფურცლების ქვეშ, იმიტომ რომ მეც შეძენილი ალერგია. რაც ნაკლებად არის დამახასიათებელი კორონა ინფექციისთვის. ახლა რაც შეეხება თვითონ ხველის ამბავს, რა თქმა უნდა ალერგიის დროსაც შეიძლება იყოს ხველა, მშრალი ხველა, მაგრამ იმდენად შემაწუხებელი არ არის როგორც კორონავირუსის დროს. ეხლა კორონავირუსის დროს, მაგრამ ერთი რამ უნდა ვთქვათ, რა თქმა უნდა, ეს არ დავაბნიოთ ჩვენი მაყურებელი ამ შემთხვევაში, რომ არც ერთი სიმპტომი, არც ერთი მდგომარეობის დროს 100%-ში არ ფიქსირდება. ეს მაინც თავისი გრადაციით ხასიათდება. ყველაზე ხშირი სიმპტომები და მე ქვემოთ იკლებს. ამიტომ ის ხველაც, რა თქმა უნდა, იკლებს ანუ პროცენტულად, ანუ რამდენ პროცენტში ხდება გამოვლინების თვალსაზრისით. მაინც ალერგიისთვის დამახასიათებელია სურდო, დამახასიათებელია თქვათ ცრემლდენა, თვალები რო გეფხანება, სემინება, სასისქავილი. აი ჩვენი პაციენტები ხშირად სპეციფიურ ხმებს გამოსცემენ, აი ენას ისი ატრიალებენ, შეიძლება ასე ითქვას, უხეშად რბილ და მაგარ სასაზე რომ მოიქავონ, იმიტაცია შექმნა რამ. აი გიღუტუნებს, ხო ესე ამბობენ ზუსტად. ამიტომ მსგავსი რაღაცები თქვათ ინფექციებისთვის ნაკლებად არის დამახასიათებელი, კორონა იქნება, გრიპი იქნება თუ სხვა სეზონური ვირუსები, რომლებიც ბევრია და აუარება. აი ძირითადად ამ მინიშნებების მიხედვით ჩვენ და რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია თუ ადამიანი ხვდება რომ სტერეოტიპულად ეხა ბოლო რამოდენიმე წელია აპრილში ან მაისში ან ივნისში ავადობს, რა თქმა უნდა უფრო მეტი ეჭვია და უკვე ალერგოლოგთანაც დამყოფია, რომ ეს
კორონა ინფექცია ნაკლებად არის და ვთქვათ სეზონური ალერგიის მორიგი დებიუტი და დასაწყისია. თუმცა ჩამონათვალიც ჩანდა ბიძინა ეკრანზე მაყურებლისთვის უფრო თვალსაჩინოთ რომ გავარჩიოთ ალერგიის ძირითადი სიმპტომები და ვიცოდეთ კიდევ ერთხელ ეს არის სურდო, ეს არის სრემლდენა, ცხვირის თვალების ყურების სასის ქავილი, ცემინება, ხველა, ცხვირში ზეწოლის შეგრძნება, ყურების დახშობა, კანზე გამონაყარი არის, ასევე სუნთქვის უკმარისობა და შეშუპება. ეს არის ძირითადი ჩამონათვალი. მაგრამ როგორი სიმძგავსება ხო რესპირაციული დაავადებების სიმპტომებს შორის. ერთადერთი კიდე უნდა ვთქვა ძალიან მნიშვნელოვანი რომ ალერგიას ტემპერატურა არასოდეს არ ახასიათებს. ესე ძალიან მნიშვნელოვანია. აი დაბალიც კი? თითქმის 37 1 და 2 შეიძლება. ეხლა როგორც აი სტრესის დროსაც შეიძლება იყოს 37 და 1 და 2. არა 38 არ შეიძლება, 39 კონდეს ალერგია. სეზონურ ალერგიას არ ახასიათებს. იცი როგორც საყოველთაოდ ძნელია იდენტიფიცირება რაზე გვაქვს ალერგია. ხო იწყება რაღაც პერიოდში, მაგრამ იმ პერიოდში გაზაფხულზე ყვავის მილიონობით მცენარე. როგორ უნდა მიხვდი ადამიანმა რომ მოერიდო იმ მცენარეს, ალბათ ყველაზე რთული არის დიაგნოსტირება, ვიდრე შემდგომ კურნალობა, ხო? აი ჩვენ კალენდარსაც ვხედავთ ეხლა ნამდვილად აი ეს მცენარეთა ჩამონათვალი. საერთოდ ეხლა ამ ალერგიის ასე ვთქვათ არსში რო ჩავწვდეთ რატო ემართებათ ადამიანებს ალერგია ამ თუ იმ ვთქვათ სეზონზე და თვეების განმავლობაში? აი როდესაც მაქვს მე მგრძნობელობა, ანუ ალერგიული განწყობა ამა თუ იმ მცენარეზე, ეს იქნება ნაცარქათამაზე. აი მაგათაც ნაცარქათამაზე, რომელიც სასაცილო სახელი აქვს. სარეველა მცენარეებს შორის, ასე ვთქვათ, აი ხედავთ როგორ ყვავილობს. იმერლებში ფხალია უგემრიელეს. ივლისში არის ძალიან ძლიერი ალერგიის გამომწვევი ფორმე. ნაცარქათამაზე. ივლისი თუმცა და აი აგვისტოში. ქულობრივი შეფასებას მიაქციათ ყურადღება აი ალერგენულობის სიძლიერე. სარეველებს შორის 5 ქულით, ანუ მაქსიმალურით აღინიშნება ამბროზია. აი ეხლა ალბათ აინტერესებს ჩვენს მაყურებას რა სეზონში ვართ. აი ეხლა არის აი სწორედ მაისი და ივნისის პერიოდი, ბალახები და მარცვლოვნები. აი სწორედ ამ ბალახების ყვავილობის ძალა ალერგიულობის ასევე არის 5 ქულით. აი 5 ქულით, ანუ ნიშნით აღინიშნება თქვენ ეხლა ამ კალენდარში თვალნათლივ ხედავთ 3 ასე ვთქვათ მცენარე. ბალახები და მარცვლოვნები, ამბროზია და აი კვიპაროსი, რომელმაც დაამთავრა მარტი-აპრილი. კვიპაროსი თან რა ხშირია? კვიპაროსი ძალიან დაფრინავს ხოლმე. აი შეხედეთ მარიკა ფანტელები რო დაფრინავს, მაგათა ჭადრის ხე, ეს ყვავის აპრილის თვეში და მისი ალერგიულობის ხარისხი არის 3 ქულა. ანუ ჭადარი უფრო ნაკლებ ალერგიულია ვიდრე კვიპაროსი. არა და ჩვენ გონია რომ იმის გამო გვაქვს. დიახ, ადამიანები რადგანაც ვიზუალურად ხედავენ ჰაერში შეწონილ, აი ამ თქვათ უკვე ასე თქვათ მის მტვერს თუ ნაყოფს. აი ეს არის კვიპაროსის მცენარე. ძალიან ხშირია. ძალიან ხშირია, რა თქმა უნდა, ამიტომაც ჩვენ ამ განაშენიანებაში ყოველთვის მოუწოდებთ ხოლმე მესეურებს, რომ კვიპაროსი ნაკლებად გაითვალისწინონ და იყოს უფრო ფართო ფოთლოვანი სხეები, რომლებიც თქვათ ურბანული განაშენიანებისთვის უფრო სასარგებლო იქნება და ჩვენი ქალაქისთვის და ჯანმრთელობისთვისაც უკეთესი იქნება. არასოდეს ამ ჩამონათვალში არ მოხვედრილა ტირიფი. და აი ხა ვიგრძენი მე წელს ეზოში გვაქვს ჩვენ ტირიფი, რომელსაც თეთრი ბუსუსები ქონია, სწორედ მაისის თვეში ყვავის ეს ტირიფი და ამ ბუსუსებზე მომცა რაღაცა ისეთი უსიამოვნო შეგრძნება, ალერგიის და მაგვარი. მაგრამ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ესეც მინდა რომ უთხრა ჩვენს მაყურებელს. ალერგიის მტვრის მარცვალი თვალით უხილავია. ანუ მცენარის ის ნაწილი, რომელიც ჩვენ ალერგიას გვაძლევს, მას მიკროსკოპის გარდა ვერავინ ვერ ხედავს. ანუ მაინც და მაინც ეს არა, რა თქმა უნდა. ეს არის ფსიქოლოგიური ერთის თვალსაზრისით და მეორე ფსიქოლოგიას რო თავი დავანებოთ, ეხლა ყველაფერში რო ფსიქოლოგია არ ჩავხდოთ, ეს არის რა თქმა უნდა მექანიკური განახიზიანებელი. ეხლა მე თუ ეს მექანიკურად შემიფრინდა, ამას არ სჭირდება ალერგიულობის სტატუსის არსებობა ან არარსებობა. შეიძლება დამეწყოს ხველა, შეიძლება დამეწყოს. ესე უკეთესია მექანიკურად თუ შეგიფრინდა მოყვა პირს. ხო, ასე რომ ვთქვათ, აქ უფრო მეტი დაცვის შესაძლებლობებია. ამიტომაც არის ჩვენი პაციენტები ხშირად წუხან, რომ მე ეს მცენარე მეტყვის ხოლმე ხშირად დიაგნოსტიკის შემდგომ, აი ნიკოლოზმა მკითხა დიაგნოსტიკაზე და ვერ დავასრულე. დიაგნოსტიკის ორი ძირითადი შესაძლებლობა გვაქვს. მარტივი კანის ინჯები, სადაც ეს ყველა მცენარის ექსტრაქტი ადამიანს ეწვეთება წინა მხარზე და 15-20 წუთის მერე გვაქვს უკვე ეს პასუხი. და რა თქმა უნდა, მეორე შესაძლებლობა არის რაღაც მიზეზების გამო წინაღობაც არსებობს. აი თუ ჩვენთან მოვიდა პაციენტი, რომელიც რამოდენიმე დღის განმავლობაში ან კვირის უკვე წამალს სვავდა, ვთქვათ, რიგის გამო დროზე ვერ მოვიდა და დაიწყო მან თვითნებური მკურნალობა, კანის ინჯი უკვე არ გამოდის. და წამალი ხელს უშლის ამ გზნობელობას მექანიკურად დათრგუნა. ამიტომ იძულებული ხდებით, რომ სისხლის ანალიზით გამოვიკვლიოთ, რაზეც გავლენა არ არის. აი სწორედ როცა აღმოაჩენენ ხოლმე პაციენტები, მეტყვია რომ აი კვიპაროსი ხა მე ოთახში ეზოში არ ამაქვს. შემსირგვლივაც ვერსად ვერ ვხედავ. აი ძალიან საინტერესო ფაქტია, რომ მსგავსი ტიპის მცენარეების ამ უხილავ ეს არის ქარით დამტვერვადი მცენარეები. აი რატო არ გვსმენია ჩვენ ატამზე მაქვს ალერგია ყვავილზე და იმაზე საკურაზე იაპონიაში და თქვათ გაგრის ესენი არიან ასე თქვათ ემენტოფილური, ასე ქვია, ანუ მწერები დამტვერვადი. რაც უფრო ლამაზი და მიმზიდველია მცენარე, ის ნაყოფიერდება მწერით. აი მწერით თუ მრავლდება
ის ალერგიას არ იძლევა. იმიტომ რომ დიდი მანძილზე არ ვრცელდება ქარის გზით. აი ეს მცენარეები სწორედ შეიძლება 150-200 კილომეტრის მანძილზე თავისი მტვერი უხილავი გაავრცელონ, ამიტომ აუცილებელი არ არის ჩემს ეზოში იყოს. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ დიდი დისტანციიდან მოვა. ხო, იცი რა მაინტერესებს, ახლა ჩვენ რაღაცნაირად ეს ალერგიული ფონი თან უნდა გადავკვეთოთ კორონავირუსთან, რადგან ასეთი მაღალია ინტერესი ამ ყველაფრის მიმართ და ისევ გვმართებს ყველას სიფრთხილე იმისთვის, რომ დავიცვათ თავი იმ რეკომენდაციების გათვალისწინებით, რასაც თქვენ და თქვენი კოლეგები გასცემთ უკვე რა ხანია, მაგრამ აი ზუსტად აი ამ საფრთხეებისგან თავდასაცავად, რომელზეც ახლა თქვენ საუბრობთ, რომელიც ან მექანიკურად მოხდება ჩვენ ცხვირში თუ პირში ან თქვა სხვა გზებით, გვიცავს ამ შემთხვევაშიც პირბადე ამისგან? თუ შეიძლება პირიქით ალერგიული ადამიანისთვის რაიმე რისკი გაზარდოს მუდმივად თქვა დღის განმავლობაში რამდენიმე საათით ამ პირბადის ტარება? ეხლა ალბათ რისკის გაზრდას ეს არ გამოიწვევს, მაგრამ მექანიკური ბარიერი ყველა შემთხვევაში სასარგებლო და კარგია. აი თუ კორონასთან მიმართებაში მე მინდა ერთი ასეთი ინფორმაცია ვთქვა, რომ რამოდენიმე დღის წინ ძალიან ცნობილ და ავტორიტეტულ 200 წლის ტრადიციის მქონე ჟურნალ Lancet-ში გამოქვეყნდა სერიოზული მეტა-ანალიზი და სისტემური მიმოხილვა, სადაც აჩვენეს ათასობით ადამიანზე დაკვირვებით, რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს სოციალური ქცევის ცვლილებას, კორონავირუსის გავრცელებას, ერთის მხრივ დისტანციის სწორ შენარჩუნებას, მეორეს მხრივ ნიღბის ტარებას და მესამე მხრივ თვალის პროტექციას. და თვალი არის ერთ-ერთი შეჭრის ჭიშკარი ამ ინფექციისთვის. თვალის პროტექციაში სათვალე იგულისხმება. სათვალე ან თუ რისკის ექიმი ხარ, ფარი რასაკვირველია, შილდის გამოყენება. ფარის ქვეშ ოღონდ პირბადე აუცილებელი. იმიტომ რომ პირბადე თვალს არ იცავს. რა თქმა უნდა, თვალს არ იცავს. ამიტომაც აი ამ ინტერვენციას აქვს სერიოზული გავლენა. ინფექციასთან მიმართებაში არის ერთი მნიშვნელოვანი ნიუანსი, რომ არავინ არ უნდა წარმოიდგინოს, რომ მე ერთი ვირუსი თუ შემხვდება. თქვათ მე ავად გავხდები. ჩემი იმუნური სისტემა მას გაუმკლავდება. ყველა ინფექციას აქვს მინიმალური ინფიცირების დოზა. ანუ რამდენია საჭირო, რომ მე აი გადალახოს მან ბარიერი და ავად გავხდე. ამიტომ შეიძლება ვთქვათ ეს ძალიან ასე ვთქვათ გაცვეთილი თემაა, რომ ეს ნაჭრის ნიღაბი არის სავს და 1000 რაღაცები ვნახეთ ჩვენ ბოლო თვეების განმავლობაში. ნებისმიერ მექანიკურ წემაღობას, რომელიც შეიძლება იყოს ჩვენი პირისა და ცხვირის არეში, მაინც აქვს პოზიტიური გავლენა. რა თქმა უნდა, შეიძლება დაცვის ხარისხი ხა მე თუ 100% ინტერვენციულად ექიმი ვარ და კორონავირუსით უკვე ვიცი დაავადებულ ადამიანს პირობითად ბრონქოსკოპიას უკეთებ. რა თქმა უნდა, იქ შეიძლება იმდენი დიდი რაოდენობით ვირუსი მოხდეს პაციენტის სუნთქვისას ამ პროცედურის დროს, მე ვერ დამიცვას ნაჭრის ნიღაბმა და ესეც იქნება. იქ არის, ამიტომ N95 ნიღაბი. მაგრამ პროცენტულად უფრო დიდი შანსია რომ დაგვიცვას. რა თქმა უნდა. ამიტომ ჩვეულებრივ საყოფაცხოვრება, ეგ უწოდებს მოდური ნიღბები, ესე რომ ვთქვათ, სოციალური ნიღბები, ანუ ნაჭრისგან შეკერილი, მაინც გვიცავს. მათ შეიძლება ვთქვა 100 ვირუსი არის მინიმუმ საჭირო, თუმცა ბოლომდე ეს დადგენილი არ არის. ხო, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შეიძლება 5 და 10 გავიდეს, მაგრამ ის დაავადებას ვერ გამოიწვევს. დაავადებას ჩვენი ორგანიზმი არ მისცემს იმუნური სისტემას საშუალებას, რომ განავითაროს იმ მცირე რაოდენობის ვირუსის ნაწილაკებს. ბიძინა, აი ხა ჩვენ სულ საუბრობთ ხოლმე და ექიმები თქვენს აცხადებთ ხოლმე, რა არის უფრო რთული კორონავირუსის შემთხვევაში, რომ პაციენტმა გადაიტანოს. ეს არის ასაკი, ეს არის ონკოლოგიური ფილტვებს. აი ფილტვები ზოგადად ვისაც ალერგია აწუხებს, იმ ადამიანებისათვის თუ არის უფრო რთული და უფრო მაპროვოცირებელი. დიახ, რაც შეეხება თვითონ კორონავირუსი, ჩვენ ყველამ ერთად ვნახეთ აი ასე ვთქვათ ამ ვთქვათ ისტორიის განვითარება, რომ თავიდან გვეგონა რომ იყო მარტო რესპირაციული დაავადების გამომწვევი ვირუსი, მაგრამ გაირკვა რომ აი ძალიან მომწონს New York Times-მა გამოიყენა ეს სიტყვა რამოდენიმე თვის წინ, რომ ეს არის Great Invader, ანუ დიდი დამპყრობელი, ესე უწოდა ამ ვირუსს. ანუ ორგანიზმში ის როგორც დიდი დამპყრობელი ისე იჭრება და შეიძლება დააზიანოს არა მარტო სასუნთქის სისტემა, ჩვენ ეს უკვე ვიცით, გულიც, ტვინიც, თირკმელიც და ასე და ასე შემდგომ აღარ გავაგზელებ. რაც შეეხება თვითონ ამ რისკ ფაქტორებს და ამ დაავადებებს, რა თქმა უნდა, სასუნთქის სისტემის დაავადებები არის რისკ ფაქტორი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ აქ არსებობს. პირველ სამეულში არ შედის, როგორც შედის მეტაბოლური სინდრომი, თქვა სიმსუქნე, არტერიული ჰიპერტენზია და თქვა ამ დიაბეტის არსებობა. რაც შეეხება სასუნთქის სისტემის დაავადებებს შორის ორი გამოიყოფა. ერთი არის მწვერვალობასთან ასოცირებული დაავადება, რომელსაც ქვია ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება. ეს რისკია და რა თქმა უნდა, ალერგიული დაავადება სასუნთქის სისტემის ყველაზე მნიშვნელოვანი ბრონქული ასთმა, განსაკუთრებით ბრონქული ასთმა საშუალო და მძიმე ფორმის და განსაკუთრებით აქ რო შევაშინო ჩვენი პაციენტები და ჩვენი მოსახლეობა, თუ ეს დაავადება არ არის მოვლილი და არ არის სწორად დამკურნალები. თუ პაციენტი არის კონტროლზე, ანუ ექიმთან კონტაქტზე, მას არ აქვს ის არსებობს ესეთი ცნება ფარული სპაზმი, შეიძლება ვერ გრძნობდეს, მაგრამ მესამე სართულზე ასვლისას გრძნობდეს. ამიტომ უნდა იყოს პაციენტი სწორად გაკონტროლებული, რომ ადეკვატური წამალი ეძლეოდეს. აი თუ ასე
მართული და ასე ვთქვათ, მოვლილია პაციენტი მარტივად რო ვთქვათ, მისი ცხოვრების ხარისხი უკვე კორონავირუსთან მიმართებაში არ შეიცვლება და არაფრით არ განსხვავდება. ამდენმა სადეზინფექციო ხსნარმა, სხვათა შორის ეკას გარდახილსახოცისა ხსნარიც დამალულია. ფურცლების ქვეშ რო იცოდეთ ხო? ამდენი ხსნარის მოხმარება, ამდენი ვთქვათ ორმაგად ხელის ბანამამ სარეთის საშუალებებმა, ამ ყველაფერმა შეიძლება გამოიწვიოს ალერგია, იმიტომ რომ ყველა ორგანიზმი სხვადასხვა ტიპის არის და როგორ მიიღებს არ ვიცით. არა და ეს უკვე ჩვენი ცხოვრების წესია. რა თქმა უნდა. რავი ნორმა არსებობს მასი. ნორმა აქ არ არსებობს, ეხლა ყოველთვის არსებობს არა მარტო საზოგადოებაში, მედიცინაში ხო არსებობს და არსებობს რაღაცას რისკი და რაღაცას სარგებელი. ეხლა ამ შემთხვევაში ჩვენ იმდენად უხილავი და ცუდი მტერი ყავს, რომლის მიმართ ჯერ წამალი სამწუხაროდ არ გვაქვს, სამკურნალო საშუალებების სიმპტომური დახმარების, მაგრამ წამალი, რომელიც ნამდვილად მას განგმირავს ამ მტერს, ჩვენ არ გვაქვს ესეთი იარაღი. რაც ჯერჯერობით უნებრივია და არც ვაქცინა, რომ დავიცვათ ამისგან თავი. ამიტომ შესაძლებლობის აქედან გამომდინარე, ეხლა ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, ეს ინფექცია არ შეგვხვდეს. ამიტომ ალერგიას გაუმკლავდებით, გვაქვს ამის უნარები და ამის უნარჩვევები, ამიტომ ამის მართვა უფრო მარტივია. თუმცა რა თქმა უნდა, ჩემთანაც არ წყდება არც ზარები და არც გამოგზავნილი ფოტოები გამოწვეული კონტაქტური ალერგიის ფორმებით, იგივე სადეზინფექციო ხსნარებით, ბავშვიდან დაწყებული, დიდები დამთავრებული, ამიტომ რა თქმა უნდა ეს რისკი არსებობს, მაგრამ ეს რისკი გადაწონის იმ სარგებას, რომელიც მოაქვს ახლა, ამიტომ ჩვენ უნდა მოუწოდოთ მაინც რომ სოციალური დისტანცია, ხელის დაბანა და ნიღბის დარება არის ის აუცილებელი, სანამ არ გვექნება ვაქცინაცია და არ გვექნება ძალიან ეფექტური წამალი. ბიძინა, როდის გვექნება, როგორ ფიქრობ, აი ეს ასე ვთქვათ, ხსნა და საშველი იმ დიდი დამპყრობლისგან თავის დასაცავად, რომელიც ჩვენ უკვე ახსენე და დღევანდელი მონაცემებით როგორია სიტუაცია ჩვენს ქვეყანაში? ჩვენს ქვეყანაში სიტუაცია არის ნამდვილად კარგი, შეიძლება ასე ითქვას, ერთ-ერთი საუკეთესო და ჩვენ მსოფლიოს ასე ვთქვათ, ბევრი გამოცემა და სამედიცინო საზოგადოება და ვთქვათ ინსტიტუცია გვაღიარებს, რომ ამ ქვეყანამ ერთ-ერთი საუკეთესოდ გამკლავდა ამ ინფექციას. და აქ არის რამოდენიმე ფაქტორი, რატომ მოხდა ეს, ხო? იმიტომ რომ არსებობს ესეთი აი დორსტენმა გერმანელმა ეპიდემიოლოგმა შემოიტანა ცნება კარანტინის პარადოქსი. ანუ ადამიანები თუ კარანტინში დროზე, ასე ვთქვათ, გადაიყვანე და ლოკდაუნი გააკეთე და ინფექცია არ გავრცელდა, გონიათ რომ რატო გავაკეთეთ ეს? პირიქით ხო არ წავაგეთ ამით და ეკონომიკა ხო არ დამარცხდა. ეს არის პარადოქსი, ფსიქოლოგიური გავლენის ქვეშ ვექცევით. ჩვენ თავარი სამი ფაქტორი გავაკეთეთ. ადრე დაწყებული შემზღუდავი ღონისძიებები, карантинში ყველა ადამიანის მოთავსება ორკვირიანში, ვინც კი სტუმრად მოდიოდა, საქართველოს მოქალაქე პირველ რიგში და მესამე, ყველა პაციენტი. მიუხედავად იმისა, რა ფორმის დაავადება ჰქონდა, მსუბუქი, საშუალო თუ მძიმე, მოვათავსეთ ჰოსპიტალში. აი ამან მისცა საშუალება ჩვენს ქვეყანას, რომ აქვს ის შედეგი, რაც აქვს. ესეთი ციფრები არ რა თქმა უნდა, მაგრამ ეხლა რა არის მთავარი და ისი გვეშინია ყველას. პირველი ნაწილი, ასეთი შემზღუდავი ღონისძიებები უნდა გავაქროთ ხო ჩვენი ცხოვრებიდან. ჩვენ ხო ესე ვერ გავაგრძელებთ. აქ ხო არ არის ეკონომიკა და სიცოცხლე. აქ არის სიცოცხლე სიცოცხლის წილ. იმიტომ რომ ეკონომიკას თუ დახურავ, მე ადამიანების ჯანმრთელობაზე აისახება ეს და კიდევ უფრო დრამატულად. ამიტომ ჩვენ რისკები გვეზრდება, როცა თავისუფლად ვიწყებთ უკვე გადაადგილებას, ურთიერთობას, სამსახურში სიარულს და ასე შემდგომ. შესაბამისად, ჩვენი მთავარი მიზანი ხა უნდა იყოს, რომ აი სანამ არ იქნება საპირწონე ფარი, რაც წეგან ვახსენე. და მე ყველაზე მეტად სამწუხაროდ ჯერჯერობით ჩემ და სამწუხაროდ პრეპარატებმა ვერც ერთმა ჯგუფმა ვერ გამართლა და ყოველ დღე იმედგაცრუებას ვხედავ ჩვენი ძალიან კარგი კვლევებით. ხო, სამწუხაროდ აი პოზიტიური სიგნალი ჯერჯერობით არც ერთ წამალზე არ მოდის. მაგრამ ძალიან კარგი და პოზიტიური სიგნალი მოდის, თქვათ ვაქცინაციის პროგრესთან დაკავშირებით და უკვე გაჟღერდა, რომ წლის ბოლოს შეიძლება ეს იყოს და მომავალ წელს ამის ხელმისაწვდომობა უკვე იყოს მთელი პლანეტარული მოსახლეობისთვის, ამას მილიონობით დოზის წარმოება ჭირდება და შეიძლება რისკის ჯგუფებმა მაინც ასე ვთქვათ გაიკეთონ და ასე შემდგომ. ერთი მთავარია მე მინდა მაინც დავამშვიდოთ ჩვენი მოსახლეობა, რომ აი განსხვავებით მაგალითად ებოლას ინფექციისგან მას არ აქვს გარჩევა ბავშვს შეხვდება საშუალო ასაკისას თუ დის ყველას აზიანებს. ის პროცენტი ჯდება სიკვდილობისაც მას აქვს 50-ზე მეტი. აქ ბედნიერებაა, რომ ჩვენ ამ გაგებით ვიცით, რომ ძალიან დაბალი აქვს ინფექცია სიკვდილობის მაჩვენებელი, ბოლომდე ეს არ ვიცით. მაგრამ დაახლოებით ის 1%-დან ოდნავ ქვედებით მერყეობს. 99% ადამიანების ამას უმკლავდებიან. ამიტომ ჩვენ ძალიან მინიმალური დანაკარგებით უნდა შევეცადოთ, რომ ჩვენი საზოგადოების არც ერთი წევრი არ დავკარგოთ. ბიძინა და თვითონ ვირუსის რამდენად შეიცვალა, ვთქვათ, არ ვიცი, ფორმები, მიმდინარეობა შესუსტდა, შეიძლება ეს რაღაცა ხელჩასაჭიდი საიმედო ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს თუ არა? ეკა, იმ მსგავსი ინფორმაცია არ დასტურდება. რამოდენიმე დღის წინ იტალიელმა კოლეგებმა დაწერეს ამის შესახებ, რომ იტალიაში თითქოს ვირულენტობა ვირუსმა შეამცირა და მკვეთრად და მაგრამ იტალიის ჯანდაცვის მინისტრმა თქვა, რომ
მსგავსი მტკიცებულება, აი ჩვენ რო გვიყვარს სიტყვა ევიდენსური დადასტურება, ამის არ არსებობსო. ამდენი სიტყვების სეროპრევალენტობა და ასე შემდგომ, ხო? ამიტომაც ჩვენ არ შეგვიძლია ახლა ვთქვათ, რომ ვირუსი დასუსტდა, თუმცა ზოგადად ახასიათებს მინავლების მსგავსი ჩათავება პანდემიებს და ეპიდემიებს ისტორიულ ჭრილშიც რო შევხედოთ. თუმცა ხანდახან მეორე ტალღა ძლიერია, თქვათ ესპანური გრიპის შემთხვევაში ესე მოხდა, მაგრამ ამ შემთხვევაში ხა ასეთი პროგრესული საზოგადოების, ბიოტექნოლოგიური მეცნიერების ძალიან წინ წასვლის პირობებში მე მგონია რომ მეორე ტალღა არ უნდა იყოს ესეთი დამაზიანებელი, იმიტომ რაღაც ფარი უკვე გაჩნდება აუცილებლად, იმიტომ რომ ეს კანონზომიერებაა და მე მგონი ესე იქნება ეჭვი არ მეყარება. როგორც წესი, როგორც მინიმუმ ინფორმაცია, რომელიც უკვე ყველა მიცის, მე მგონი მსოფლიოში და რაღაცით ვიცავთ ერთმანეთს და ჩვენ თავს და მაინც სამოქალაქო საზოგადოება ბევრად უფრო გაზრდილი და უფრო მომზადებული გამოდგა, ვიდრე იმ შემთხვევაში, როცა არ იცოდნენ რაღაცა როგორ არა, ჯოგური იმუნიტეტი ახსენა ეგ ამ პროვოკაციულად. ტერმინია და ჩვენ ვახსენებთ პოპულაციური იმუნიტეტს. ჯოგური, ასე ვთქვათ, კალკირებული ნათარგმნია herd immunity, რომელიც ქართულად უდაჟღებს. პოპულაციური იმუნიტეტი. ხა რაც შეეხება პოპულაციური იმუნიტეტის ცნებას, ეს დამოკიდებული არის ზოგადად ინფექციას როგორი გავრცელების შესაძლებლობა აქვს. აი ეს ინფექცია ესეა, მე თუ ავად გავხდები, სანამ მოვრჩები, თუ არ დავიცავ ჩემს თავს, პოტენციური შანსი მაქვს, რომ მინიმუმ 3 ადამიანი დაავადების დამთავრებამდე დავაინფიცირებ. ეს ძალიან მაღალია. გრიპის შემთხვევაში ეს დაახლოებით 1.1/9-არია. ეხლა წითელა შემთხვევაში 12-დან 14-მდეა. წითელა ჰაეროვანი ინფექცია და ის წვეთით არ ვრცელდება, ჰაერში შეწონილი ვრცელდება. ამიტომ პოპულაციური იმუნიტეტი ამ გავრცელების 3 რო აქვს ინდექსი და ზოგი კვლევით 5 და ზოგით 2.4. აქაც დიფერენციალური ციფრია. ჭირდება მინიმუმ 70% რომ მოსახლეობას ეს ინფექცია უკვე ქონდეს გადატანილი, რომ მან გავრცელება შეწყვიტოს. ამიტომაც არ არის ვთქვათ ბოლომდე დამაიმედებელი მის თქმა, რომ ჩვენ ამას გადავიტანთ 60% და 70 საქართველოს მოსახლეობის ეს 2.5 მილიონი ადამიანია, ხო ეს არარეალური ციფრია, თორე 2 მილიონი ადამიანიდან დანაკარგი სერიოზული იქნება. ამიტომ ჩვენ ჯერ ზომიერად არა ქვეყნის ჩაკეტვით. ჩვენ უნდა მოვერიდოთ მას, ეხა ინდივიდუალური კიდევ ვიმეორებ ამას ბევრჯერ, მაგრამ არ უნდა დამეზაროს, კიდევ უნდა ვთქვა, თავშემოუძახო, ხო, ინდივიდუალური პასუხისმგებლობა უნდა გავზარდოთ იმის პროპორციულად, როგორც კი ეკონომიური თავისუფლება, ასე ვთქვათ, მოგვენიჭება. აი, ეს არის ესია დამოკიდებული. თუ ჩვენ ამას ეხლა მოვეშვით, იოლად დაუწყეთ ყურება და ეს არაფერი არ არის და ეს დამრთავდა რამდენი ადამიანი ხო რა თმინდა პირბადე და ვთქვათ ეხლა ამ შეიძლება არც არსებობს ეს ვირუსი ზოგიერთი მიმტკიცებს რომ აი ეს გარდაცვალებული შემთხვევები ვინ გამოიკვლია შეიძლება სხვა დაავადებების გამო დაიღუპა ამდენი ადამიანიო ხო 400.000 ხო გვატყუებენ შეიძლება ეს არის ასე ვთქვათ რაღაც შემოგდებული თემა ნამდვილად არსებობს ეს ვირუსი და ეს დადასტურებულია აქ ასე ვთქვათ ეს მითია რეალურად რომელიც ყოველდღიურად უნდა შევეცადოთ რომ ჩვენ გავაქარწყლოთ და ნამდვილად ეს საზოგადოება საფრთხეს უქმნის მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა ვამბობთ რომ ეს ბალანსი ეს რაღაცა ორლესული מחველებით არის აქეთაც პირი აქვს და აქეთაც ხო თუ ჩვენ ვერ დავიცავით ბალანსი და ეხა კიდე გაგვეზარდა შემთხვევები და აბა სახში შედით, აბა ტრანსპორტის შევწყვიტოთ, აბა სამსახურში. ნება ნამდვილად დამოკლეს מחვილად, რომელიც ჩვენ თავზე დაიკიდება. ძალიან დიდი მადლობა. ბიძინა, როგორც ყოველთვის გაირბინა, ესე იგი ამ რამდენმა წუთმა. შეიძლება ერთი სიტყვა, იმიტომ რომ რამდენიც მაღალი ხარისხის არის ბიძინას პროფესიონალიზმი, იმდენად არ უყვარს ხოლმე მას საკუთარ თავზე ლაპარაკი და ის მუშაობს ძალიან საინტერესო წიგნზე ალერგიის შესახებ. აი ცხრილი ჩვენ ხო დავინახეთ და ვნახეთ რა სცენარეს როდის შეიძლება ქონდეს ალერგიული რეაქცია. აი ესე თვალსაჩინოდ და მარტივად მისაწვდომი იქნება მკითხველისთვის ეს წიგნი, სადაც გადავშლით ნახავთ გამოვლინებებს, ალერგიის ხო სიმპტომებს, სცენარებს, ყველაფერს და ასე რომ როგორც პრეზენტაციაზე აუცილებლად. თუ იმედია დასრულდება. დიდი მადლობა ბიძინა, ჯანმრთელობას გისურვებ შენს და იმ შემართებას, რომელიც მთელი ამ თვეების განმავლობაში შენ გამოიჩინე შენს კოლეგებთან ერთად, გისურვებთ თქვენს ჯანმრთელობას და რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით.